დამამუშავებელი და უამრავია და მათ დამატებული არის ორი ადამიანი. ქართველ მოსწავლეებს პროგრამით ბათუმის მე-18 საყოველთაო სკოლა. განათლების სისტემა არის წინაპირობა სსრკ განათლების სისტემის. იმის გაგრძელება იყო და ასე შემდეგ. პეტერგოფის სასახლეთა კომპლექსი. მაცინიერებელი ობიექტი, სადაც გვერდს ვერ აუვი მაღალი დონის დაწესებულება. ეს მე მოგახსენებთ ამ ვიზიტის შემდეგ, ამას გაგრძელება მოყვება. რეგიონი მიიღებს პროფტექნიკურ სასწავლებელს უფასოდ. ანუ კადრების გადამზადების საშუალებას. რეგიონი მიიღებს მომავალში ინვესტიციებს, ჩვენ ყველა შეხვედრაზე ინვესტიციებზე გვქონდა საუბარი. რეგიონი მიიღებს კულტურული და საგანმანათლებლო პროგრამების, გაცვლითი პროგრამების გაძლიერებას და გაზრდას. ის ეხლა მოიცავს მხოლოდ 5-6, მაქსიმუმ 8 პროგრამას წელიწადში და გარწმუნებთ, რომ მომავალი წლისათვის დაიგეგმება არანაკლებ თვეში ერთი გაცვლითი პროგრამა. გადამამუშავებელი და.